ასიას მე გადაფედა დაგანწარმოადგენობებია ვის პროგრამი და ის მაგრამ ფედერაციები შემოგვერდებია როგორც ვიცინე მაგრამ ჩვენი დრო გადაგვისდა მოდის იქ და ახლა დავისვა პრეზენტაციას ბატონი გურამი წარმოადგენს ამ პროექტს რომისაურ ძეულა დელაპარატოს ზენის რეაბილიტაცია 500000 არის ამენჯეფა გვარი პროგრესის ცენტრალური ჩემს რეაბილიტაცია კინოთეატრი აკასარი ამ შემდეგ 2017 წელს აღწევა ამენჯეფის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე პარკერებისა და სკოლის განვალება 65000 ლარი ზენის რეაბილიტაცია არის ზენის ადმინისტრაციული მეგანის ადმინისტრაციული თანი პროექტის მიზანი იყო რომ საზოგადოებისათვის მიგვეწოდებინა ამენჯეფის მუნიციპალიტეტში 2015 წელს განსახორციელებული პროექტების შესახებ და 16-17 წლებში დაგეგმილი პროექტების შესახებ ინფორმაცია სურდა გაგვერკვია თუ რამდენად ინფორმირებულია საზოგადოება ამ შესახებ და რამდენად მონაწილეობს იგი შემდგომი წლების 16-17 ან 18 წლების პროექტების შემუშავების პროცესში 15 წლის პროექტების შემუშავების დროს რამდენად იყო ჩართული და ზოგადად რამდენად ინფორმირებულია საზოგადოება ამ პროექტების შესახებ. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იყო ამ საკითხზე ინფორმაციის მოწოდება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ყველა პროექტი, რომელიც წარმოდგენილი იქნა ჩვენს გეგმაში, ასევე შეიძლება ითქვას მომავალი წლისთვის კიდევ შეიძლება რაღაც გეგმების დამატება გამომდინარე იქიდან, როცა ჩვენ უკვე ინფორმირებულები ვართ.